Salmebit, madlova moțoevistuis, pirvel rikshi, quela im khalbatons, vins dremandel dges aghnishnavs da vistvisats es dghe ari. Mishnelovani 8 martia dges chem taoba da chem taobis adamianebi qovelts aghnishnavden khalbatonebi am dges da minda miulotsus uqelas, tumsa fikrop rom eseti sevdiani 8 marti namdvilat ar makhsuls. Rogoriți dres te în soplios autenda. Sa ta șuri su dreia. Mem ce mi s-a zrit am da și ți riscați vorbe, atiți li sui cave, o miră dam tauda. Atiți li smeri da lui bade, pe me vorim supliu, mi dam tauri vi smeri de maxos. Tu atis, draga vlena moahtina, am ubedurebam te în soplioze. Imi zgatuali ține vitrom teli. Ce mi bavșova da sikme iqo am omis romantizaciis propaganda, minda gitkrat ro iset sashishroeba romlis cinashes dges mteli msoplio aghmochta rogorc dges ari msoplios ar khonia. Miuchedavat imisa rom zalian sislizgreli omi iqo da ateulobit milioni adamiani daiuba da uamravi kveqana daingra da dazianda. Ის საფრთხე, რომელიც დღეს მსოფლიოს ემუქრება და ეს საფრთხე არის ძალიან რეალური, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. Ეს არის ბირთვული საფრთხე. Არ დაუფარავად აცხადებს აგრესორი, რომ არ მოერიდება ბირთვული იარაღის გამოყენებას თუ საშიშროება შეიქმნება მის ქვეყანას და ისიც კითხვა, რომ თუ რუსეთი არ იარსებებს, ვის რა თუნდა ეგეთი მსოფლიოა. Ეს ესმის ყველას მსოფლიოში, მე ფიქრობ, რომ მსოფლიო ლიდერების განცხადებები ზუსტად იმაზე მეტყველებს, განსაკუთრებით უკანასკნელი დღეების განმავლობაში, რომ ეს საფრთხე არის რეალური და ყველა ცდილობს, რომ დაიხსნას თავისი ქვეყანა, ყველა ცდილობს, რომ როგორმე დააღწიოს და აარიდოს საკუთარ ქვეყანას ის საშიშროება, რომელიც დგას მის წინაშე. Ეს არ არის მარტო ბირთვული საშიშროება, ეს არის ომის გავრცელების საშიშროება და ჩვენ რეალურად ვართ მოწმენი იმის, რომ მესამე მსოფლიო ომი დაიწყო. Როგორ გაგრძელდება და გაგრძელდება თუ არა და რამდენად მოახერხებს ადამიანი საერთოდ თავიდან აიცილოს ეს უბედურება, ეგ ძნელი წარმოსადგენელი ამის პროგნოზის გაკეთება ძალიან უმადური საქმე იქნება. Ერთი რამ არის ცხადი, რომ მსოფლიოს ყველა ქვეყნის ლიდერი, ყველა ქვეყნის საზოგადოება, ყველა ქვეყნის მოქალაქეები ცდილობენ როგორმე აარიდონ საკუთარ ქვეყანას და საკუთარ საზოგადოებას და საკუთარ ოჯახებს ის საფრთხე, რომელიც მოადგა ყველა შუა ევროპაში მიდის განძინვარებული ომი. ანადგურებენ ადამიანებს, ანადგურებენ ქალაქებს, ანადგურებენ ყველაფერს, რაც ცოცხალია გარშემო. Და მთელ მსოფლიოს არ გააჩნია არანაირი იარაღი ამის საწინააღმდეგოდ, როგორც აღმოჩნდა. Და რაც თავარია ამ განსაცდელში, ის ქვეყანა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ახლო ქვეყანა, ძალიან ახლო ხალხი, ვინც გვიყვარს პატივცემ და ვინცაც ჩვენ უყვარდა პატივცემენ, არიან დარჩნენ მარტო ამ განსაცდელის ჯამს და ვერავინ ვერაფერს ვერ აკეთებს. ეს რეალობა, ამ რეალობას უნდა შევხედოთ თვალებში. ისევე როგორც რეალობაა, რომ ერთადერთი ქვეყანა არის საქართველო, სადაც გარკვეული პოლიტიკური ჯგუფი, ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციები და პროპაგანდისტული ტელეარხები ცდილობენ ყველანაირად ჩართონ საქართველოს ამ კონფლიქტში, ყველანაირად, როგორც ყველა შესაძლებელი ფორმით და ხერხით ცდილობენ საქართველოს გარშემო შექმნან ისეთი განწყობილება, რომ თითქოს საქართველო მხარს უჭერს რუსეთს, არის უკრაინის საწინააღმდეგო, არის პუტინის ერთგული თანამგზავრი, თანამებრძოლი და მეგობარი. Ამ ეს რეალობაა და ამ რეალობას თვალებში უნდა შევხედოთ და მე მოვიყვან რამდენიმე მაგალითი, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემის აზრით. დაიწყო თუ არა სამხედრო მოქმედება უკრაინაში, ვინმე გონჩარენკო, რომელიც არის რადის დეპუტატი, განაცხადა, რომ მოვიდა საქართველოს ქართველებს მოგმართა და თქვა, რომ მოვიდა დრო, რომ ხელში აიღოთ იარაღი და იარაღით აღადგინოთ სამართლიანობა საქართველოში, ანუ ტერიტორიული მთლიანობა.
ეს განცხადება და კონჩარენკო გახდა ვარსკლავი ტელე თავარში, ტელე ფორმულაში და ტევ პირველში. დღე და ღამე ტრეალდებდა კონჩარენკო, რომელიც ისე მეორე პირდაპირ მოუწოდებდა ქართველ ხალხს, რომ იარაღი თხელში აღადგინონ, ანუ დაიწყოს ომი საქართველოს ტერიტორიაზე. ჩვენ ყველას კარგად გვესმის რა პასუხი იქნებოდა ამაზე აი ამ გაძვინვარებული რუსეთის მხრიდან. ამის პარალელურად YouTube-ზე და ყველა პლატფორმაზე, სოციალურ ქსელებში გაჩნდა ვიდეო, სადაც პირაკრული სამხედრო ფორმაში ჩაცმული იარაღი თხელში ქართველები მოუწოდებენ საქართველოს, რომ იარაღი თხელში აღადგინონ ტერიტორიული მთლიანობა, ანუ მოახდინონ სამხედრო მოქმედება ცხინვალის და აფხაზეთში. ამის მოწმენი ვართ უყველანი. ეხლა თქვენ განსაკუთრებით პრესის წარმომადგენლებმა ძალიან კარგად იცის, რას ნიშნავს და რამდენი ფული ჭირდება რეკლამას სოციალურ ქსელებში, ისევე როგორც YouTube-ზე. მინდა გითხრათ, რომ ეს ვიდეო იყო დაფინანსებული ძალიან სერიოზულად და რეალურად ყველა შემთხვევაში, როგორც კი შევდიოდი YouTube-ზე ან რომელიმე სოციალურ ქსელში, ეს თვალებში მხდებოდა პირდაპირ ეს ვიდეო, სადაც სიბნელეში რამდენიმე ქართველი კაცი იდგა ავტომატით ხელში და მოგვიწოდებდა საომარი მოქმედებისკენ. პარალელურად ამისა, ვინმე პოლკოვი, რომელიც ექსპერტად მოაქვს თავი ამერიკის შეერთებულ შტატებში, მოუწოდებდა ნატოს, რომ გაძეძგონ საქართველო იარაღით, მოვიდა დრო, რომ საქართველო უნდა გაიძეძგოს იარაღითო. ეს არის მისი განცხადება და ეს განცხადებაც ასევე ძალიან ფართედ იყო გაშუქებული აი პროპაგანდისტული არხების მიერ, რომლებიც ყველანაირად ცდილობენ, რომ საქართველო ჩაითრიონ იმ კონფლიქტში, რომელიც დამანგრეველია არა მარტო უკრაინისთვის, არამედ ევროპისთვის და მთელი მსოფლიოსთვის. ესეც აბსოლუტურად ცხადია და ამის, ასე ვთქვათ, ამაში დარწმუნება ძალიან მარტივია. პარალელურად იგივე არხები ცდილობენ და ყველანაირად აპიარებენ უკვე ღიად და დაუფარავად, მაგალითად ვინმე იური შვეც, რომელიც არის კაგების მაიორი, რომელიც შეგზავნილი იყო თავის დროზე ამერიკის შეერთებულ შტატებში, მუშაობდა როგორც ტასის კორესპონდენტი და რომელიც სწავლობდა, დაამთავრა სადაზვერო სკოლა, რომელშიც სწავლობდა ასევე ვლადიმერ პუტინი. ეს ადამიანი აცხადებს და ამას დღე და ღამე ატრიალებს, ფორმულა დღე და ღამე ატრიალებს ტევ პირველი არხი და მთავარი არხი, რომ თითქოს საქართველოს მთავრობა, აზერბაიჯანის მთავრობა და სასუნხეთის მთავრობა ჩუმად რუსეთის მთავრობასთან აწარმოებს მოლაპარაკებებს იმისთვის, რომ ააცილოს რუსეთს თავიდან სანქციები და საქართველოს მეშვეობით მოხდეს, ასე ვთქვათ, ამ სანქციების თავიდან აცილება. ესე იგი, აქ უკვე მე ვფიქრობ, რომ აქ ითვის ნიშნები აღარ არის, ხო? თუ ჩვენ გონება გაგვაჩნია, თუ ჩვენ ამ ქვეყნის შვილები ვართ, ჩვენ დღევანდელ დღესა და განსაკუთრებით მომავალზე ვფიქრობთ, უნდა ცხადად დავინახოთ, რომ ეს არის ანტისახელმწიფოებრივი მოქმედება. ეს არის მოქმედება, რომელიც მიზნად ისახავს ამ ქვეყნის დანგრევას, ამ ქვეყნის კონფლიქტში ჩათრევას და შედეგი რაც იქნება, ყველასთვის კარგად ცნობილია. თუ გავითვალისწინებთ, რომ ომის მეორე დღეს, როგორც აფხაზეთში, ისე ცხინვალში იყო გამოცხადებული სამხედრო მზადყოფნა ნომერი 1, ამის შესახებ პირველ პირდაპირ განაცხადა როგორც მარიონეტული მთავრობის წარმომადგენელმა სოხუმში, ასევე მარიონეტული მთავრობის წარმომადგენელმა ცხინვალში. არც ცხინვალში და არც სოხუმში არანაირი სხვა სამხედრო დაჯგუფებები გარდა რუსულისა არ არსებობს. ამიტომ აბსოლუტურად ნათელია, რომ იმისთვის, რომ სრულად მოხდეს პარალიზება საქართველოს და საქართველოსი გახლეჩვა სამხედრო ძალით და საჭირო არის დაახლოებით 45 წუთი. გადაიკეტება პუტის აკვატორია რუსეთის სამხედრო გემებით, რომელიც იქვე დგანან ნეიტრალურ წყლებში. გორიდან თბილისამდე 45 წუთი უნდა ტანკებს რომ შემოვიდნენ და მოიჭრება დასავლეთ საქართველო და გუმრის ბაზაც აგერ არის გვერდზე. მიუხედავად ამისა, ჩვენ ყველანი
მომსწრე ვარ თიმისი და ხედავთ როგორ მიზან მიმართულა. დღე და ღამე ხდება პროპაგანდა ომის, ხდება პროპაგანდა იმის რომ და ყველაზე სამარცხვინო რაც არის ჩვენთვის და ყველაზე სავალალო რომ ეს ყველაფერი ხდება არა მარტო საქართველოში, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთ. Მე ვარ თქვენი კოლეგა და ძალიან კარგად ვიცი და ვხედავ. Სპეციალურად ხდება პროვოკაციები პოლიციასთან. Ამ პროვოკაციების მეორე ნაწილს იღებენ, არ იღებენ თუ როგორ იწყება ეს პროვოკაციები. Იღებენ მხოლოდ იმას, როგორ ასე ვთქვათ, აკავებს პოლიცია ამა თუ იმ კანონის დამრღვევს, როგორ ტენიან მანქანებში და ეს ყველაფერი საერთაშორისო ასპარეზზე არის ნაჩვენები, როგორც საქართველოს სახელმწიფოს და პოლიციის ბრძოლა იმ ადამიანებთან, ვინც აპროტესტებენ და მხარს უჭერენ უკრაინას. Ეს ხდება ყოველ დღე, მიზანმიმართულად, ყველა პლატფორმაზე, ყველა არსებულ სახელმწიფო საერთაშორისო ინსტიტუტში, დაწყებული ევროპარლამენტიდან, ევროსაბჭოში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ვენაში, ბრიუსელში, სადაც გინდათ, ყველგან მიდის დეზინფორმაცია იმის შესახებ, რომ საქართველო მხარს უჭერს პუტინს, საქართველო ებრძვის პუტინთან ერთად უკრაინას. Ეს ხდება ყოველდღიურ, ყოველწუთიან რეჟიმში. Ამას სათავეში უდგას მიხეილ სააკაშვილი, ალასანია, ლაკა ხოშტარია, სამადაშვილი, გიგა ბოკერია, კანდელაკი, ვინმე, რომელიც თავის დროზე, და ჩვენს ყველას კარგად გვახსოვს, დადიოდა და ევროპარლამენტის წევრებს ეუბნებოდა, რომ არ მიეცათ ვიზა ლიბერალიზაციისთვის ხმა საქართველოსთვის. ესიც ფაქტია. Ყველაფერს, რასაც მე ახლა ვლაპარაკობ, სახარებაზე ხელს დავდებ და ნებისმიერ სასამართლოს წინაშე დოკუმენტურად დავამტკიცებ, რომ ეს ესეა. Ამისთვის გამოყენებულია სხვადასხვა, ასე ვთქვათ, გზები, მაგრამ ეს არ იმალება, იმიტომ რომ გარდა ტრებისა და არაკეთილ მოსურნეებისა, რომელსაც საქართველოს მიმართებაში, როგორც უკრაინაში აღმოჩნდა, ისე როგორც მაგალითად ვინმე უსამშობლო არახამია, რომელიც არც ქართველია, არც უკრაინელია და მთელი არსით არის რუსეთში დაბადებული გაზრდილი და რუსულ ენაზე და რუსულ მენტალობით მეტყველი კაცი, ისე გონჩარენკო, ისე შვეცი და ისე კუბილიუსი, ფოტიგა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ უამრავი ადამიანი, რომელთაც მიზანი არის საქართველოს ჩათრევა აი ამ კონფლიქტში. Ეს არის რეალობა და ამ რეალობას თვალებში უნდა შევხედოთ. სხვანაირად მე ამას მივმართავ ქართულ საზოგადოებას. Აღარ არის ის დრო, როდესაც დასაშვები არის ჩვენი მხრიდან ის გულგრილობა, რითიც ჩვენ ვდგებით ამ ბოროტმოქმედების, ამ ბოროტი ძალის, ამ საქართველოს დამანგრევლების მოქმედებას, იმიტომ რომ საქართველო არ არის მათი სამშობლო. Ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ასპარეზი, ისევე როგორც არახამიასთვის არ არის უკრაინა სამშობლო, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ასპარეზი იმისთვის, რომ თავისი ვნებები დააკმაყოფილონ და ეს რა ტიპის ვნებებია, ჩვენ ყველა კარგად ვიცით. ესე იგი, საქართველოს მსოფლიოს ყველა ინსტიტუტში და პოლიტიკურ ასპარეზზე, იქ სადაც წყდება პოლიტიკური ბედი ამა თუ იმ ქვეყნის, წარმოადგენს მისი მთავრობა. Საქართველოს მთავრობა დღევანდელი 2012 წლიდან მოყოლებული სამჯერ დღევანდელმა პოლიტიკურმა გუნდმან სამჯერ მოიგო საპარლამენტო არჩევნები. Და არა მარტო სამი საპარლამენტო არჩევნები, არამედ ყველა დანარჩენი არჩევნები, რომელიც საქართველოში იყო, ყველა მოიგო ქართულმა ოცნებამ. ესე იგი, ეს ნიშნავს, რომ ქართული საზოგადოება, ქართველი ამომრჩეველი მყარად უჭერს მხარს ამ პოლიტიკურ ძალას. Და როდესაც შენ საქართველოს მთავრობას აცხადებ უკრაინის მტრად და პუტინის მეგობრად, ეს იმას ნიშნავს, რომ მთელი ქართველი ხალხი, ყველა ის ამომრჩეველი, რომელიც ხმას აძლევს ქართულ ოცნებას და ხელისუფლებას აბარებს, მას არის პუტინის ერთგული, უკრაინის მტერი და პუტინის მეგობარი და მასთან ერთად ებრძვის უკრაინას. ეს არის ნებისმიერი თქვენთაგანი, ნებისმიერი ჩვენთაგანი და ისე ვიმეორებ საქართველოს მოსახლეობის დიდი უმრავლესობა. Რას არის მტკნარი სიცრუე, რაც არის ბოროტმოქმედება, რაც არის ამ სახელმწიფოს წინააღმდეგ ბრძოლა და ამ ბრძოლის სათავეში დგანან აი ეს ადამიანები, რომელიც მე ჩამოვთავალე და ამასთან დაკავშირებით
არანაირი ეჭვი აღარ არსებობს, მე ვფიქრობ, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და კიდევ ერთხელ მინდა ყველას ყურადღება მიაქციოთ იმას, თუ როგორ ხდება მცდელობა. Ise vimeureb, es video romelic albat su qelas gakt nanahi, trialebs ara marto sakartveloshi. Es video trialebs msoplioshi, bevr kveqanashi, sadats pirdapir ambobben, ro ai kartveli adamianebi, samkhedroebi tsdiloben, mouzodeben kartvel khals, rom iaragit khelshi agadginon territoriuli mtlianoba, anu omi gamouchadon tsqinvalshi. Მაცხოვრებელ ჩვენ მოქალაქეებს და აფხაზეთში მაცხოვრებელ ჩვენ მოქალაქეებს. Ეს ხდება მაშინ, როდესაც რუსული პოლიტიკის, ჯოჯოხეთური პოლიტიკის გააზრება ხდება როგორც სოხუმში, ასევე ცხინვალში. Მერწმუნეთ, მე ყოველთვის მქონდა კავშირი, ნათესავები მყავს აფხაზეთში და კარგად ვიცი, რომ აფხაზური საზოგადოება ხდება და ხედავს, სად ამოყვეს თავი ამ რუსებთან, ასე ვთქვათ, ერთობის შედეგად. Ამ ფონზე სოხუმში დღედაღამე ატრიალებენ კადრებს სამხედრო შეიარაღებული ადამიანების, რომელიც მოუწოდებენ საქართველოს, რომ იარაღი ხელში აღადგინოს ტერიტორიული მთლიანობა. Და ისევე, როგორც მთელი საქართველო და აფხაზეთის მოსახლეობა და ცხინვალის მოსახლეობა ხედავს, რომ სამი სატელევიზიო არხი დღედაღამე აკეთებს ამის აფიშირებას, დღედაღამე აკეთებს ამის პროპაგანდირებას და დღედაღამე გაიძახის, რომ საქართველო მხარს უჭერს პუტინს და პუტინთან ერთად ებრძვის უკრაინას. აი ეს არის რეალობა, რომლის წინაშე ჩვენ ვართ უყველანი, ეს არის დამაფიქრებელი რეალობა, ამას ბოლო უნდა მოეღოს. Არანაირი სიტყვის თავისუფლება და არანაირი რაღაც ადამიანის უფლებები სოფლიოში აღარ არსებობს. Ადამიანის უფლებები და სიტყვის თავისუფლება და რამე ადამიანური რო არსებობდეს, სოფლიო ვერ მოითმენდა და ვერ იქნებოდა ესეთი შეშინებული იმის წინაშე, რასაც ჩვენ უყურებთ. Ეს არის შიში. Შიშმა არ გადაადგმევინა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს ერთი ნაბიჯიც კი უკრაინის ტერიტორიაზე გუშინ, როდესაც პოლონეთის და უკრაინის საზღვარზე შეხვდა უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრ უკლებას. Და ეს შიში არის გასაგები, იმიტომ რომ საფრთხე არის რეალური. საფრთხე არის ღია, აქ აღარ კითხვის ნიშნები აღარ არსებობს. Ეს საფრთხე ბოგინებს შუა ევროპაში, კლავს ჩვენ დევს და ძმებს, კლავს ბავშვებს, ანგრევს ქალაქებს და ანგრევს მსოფლიო წესებს, მსოფლიოს ანგრევს, როგორც ესეც და ერთ ისე ვიმეორებ, ერთადერთი ქვეყანა, ერთადერთი ქვეყანა მსოფლიოში, სადაც ამ დროს გარკვეული ჯგუფი ადამიანების, თვითონ არასამთავრობო ორგანიზაციებიდან, ყველაზე სამარცხვინო ეს არის, რომ ამ საქმეში ჩართული არის სახალხო დამცველი. Ამ საქმეში არის კაპიტანი გიგაური, ეს ვითომ არასამთავრობოები, ვითომ იურისტები, ვითომ დამცველები. Ეს არის და თუ გავითვალისწინებთ, რომ ეს სინქრონულად ხდება როგორც საქართველოში, ისე საქართველოს ფარგლებს გარეთ, რუსეთში, ამერიკაში, ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში და ეს სუყველანი ერთად რო შეკრიბავ ამათ სუყველას, ფოტიგებს, კუბილიუსებს, იმებს, იანკელის, იმას რა ქვია, იმ პოლ კოფის, თქვათ ვიოლა დე კრამონს, რომელიც აცხადებს, რომ თურმე საქართველო ასევე რუსეთის გვერდზე არის და არაკეთებს არანაირ და ასე შემდეგ. Და ეს ყველაფერი ერთად რო შეკრიბო ის პროპაგანდისტული მანქანა, რომელიც აქ მუშაობს, ძალიან ნათელი სურათი იხატება, რომ ეს არის დიდი შეთქმულება ამ ქვეყნის წინააღმდეგ. Არიან ძალები ძალიან სერიოზულად დაფინანსებულები, ისევე როგორც ეს საპროპაგანდისტო წყაროები, იმიტომ რომ ყველას კარგად ვიცით, რომ ქართული სარეკლამო ბაზარი ვერცერთ ტელევიზიას დამოუკიდებლობად ვერ ინახავს. ბუნებრივია, რომ ეს ხდება დაფინანსებით და ამაში ძალიან დიდი დაფინანსი ხდება ისევე როგორც აი ამ მარქარაშვილების და სირცხვილების და იმეების და ამეების, აი ამ ჯგუფების, რომელიც ისე ვიმეორებ, ყველანაირად ცდილობენ ქნიან სურათს, რომ ქართული პოლიცია ებრძვის, აპატიმრებს. ეს კადრები მიდის რუსულ კადრებთან ერთად, როდესაც აჩვენებენ, როგორ აპატიმრებს რუსეთის პოლიცია უკრაინის მხარდამჭერებს და რუსეთის მიერ ომის განხორციელების წინააღმდეგ მიმართულ მიტინგებს და გამოსვლებს. ამის პარალელურად აჩვენებენ კადრებს თბილისში და იქ ეს არის, რომ საქართველოს მთავრობა და პოლიცია არბევს უკრაინის მხარდამჭერ მიტინგებს და გამოსვლებს.
Ai să arăți realoba, mă minte rău, realoba, cu el am spus că argate cu snateli, mă minte rău, ce n-am realoba, se dau pic de, da, achidam gamon din ore, gamon vitanut, gadați cu etileva. Armii m-am dat, arț taurubas, arț hedrubas, aramat ce intuiton, cartuelma, sa cartuelos mocala cheva, cartuelma, halfma, gamon utonat, am borut moc vedeps, ce ni, ganaceni. Ez ganaceni, ikneba simboluri, bune vrei, ce n-am arătat, musam arslebi, mara, mova dro, Da, mă dărți cum ne buleau, ro, eșa da mi-a nevi gasa martel de vian, să cartelos galat își gamo. Mă arăt ertel tkvi, ro ert mkhares arian Propokenko, Kirilenko, Pavlovi da Ivanovi da esurian meore mkhas Propokenkos, Kirilenkos, Pavlovs da Ivanovs. Putini ebzvis sakutar ars, sakutar tavs, sakutar khals, sakutar sisqls. Realobashi ro shevkhedot esea, didi umravlesoba Ukrainis mokhalakheebis arian etnikuri rusebi. Kharkovi rusuli khalakea, uamravjera var iknam popi. Kievzi, umravlesoba, imisi, rakuia, mosakhleobis, aris rusuli eronebis, isevi rogoz Donetskshi, Luganskshi, Odessashi da ase shemdeg. Amitom Putini ebzvis sakutar tavs. Da rogor pikrobt tven amas rusim sazogadoeba khedavs da protesti ara ak. Svasakhia ro is protesti ikhshoba, ikha qvelanairat tsdi, mara dges imartles ver damalav. Ver damalav simatles. Isevi rogoz es absoluturi isteria feikebis, romelshits ცდილობენ რომ ჩვენ გვამყოფონ აქ აი ეს პროპაგანდისტული ვითომ ტელევიზიები ისევ როგორც მთელი მსოფლიოს არხები რომელიც დღედაღამე იტყუებიან დღედაღამე რეალობა რა ხდება უკრაინაში სინამდვილეში სამხედრო თვალსაზრისით იმალება აბსოლუტურად საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა გუშინ განაცხადა რომ მეო დარწმუნებულია რომ ოს უკრაინა მოიგებს ეს არის მაშინ როდესაც მთელი სამხრეთ უკრაინა მოჭრილია ხარკოვი მიწასთან არის გასწორებული კიევი ალყაშია ის ალყაშია, ეს ალყაშია, იბომბება, ინგრევა ყველაფერი და რა არის ეს გამარჯვება, მითხარით? Რას ნიშნავს, როგორ გამოიმარჯვა, როგორ გამოიმარჯვებს უკრაინა? Ამის მერე რაც იქდა, რაც დააწია ამ ბარბაროსმა იმ ქვეყანას, ხო? რანაირად შეიძლება იმ ქვეყანამ გამოიმარჯვოს? Და კიდე ერთი, პუტინმა თავის მიზანს მიაღწია, უკრაინაში ნატო არ არის, ნატოში არ არის და არ იქნება და რაც თავარია, მე ვასწავ კითხვას. Ვის რა ჯანდაბად უნდა ნატო Tu rusetva, ის ჩაიდინა საქართველოში, რაც ჩაიდინა, და ის ჩაიდინა უკრაინაში, რაც ჩაიდინა. Ჩვენც და უკრაინასაც ნატოში ყოფნა მხოლოდ იმისთვის გვინდოდა, რომ ეს არ დაგმართნოდა. Რომ თავი დაგვეცვა, რომ დაეცვა აი ამ ცივილიზებულ ევროპულ სახელმწიფოებს, ჰუმანიტარებს, დიც დაეცვათ ეს პატარა საქართველო დაუცველი. Იმიტომ თხოვეთ ბუხარესტში ჩვენც და უკრაინამ, რომ მიგვიღეთ ნატოში. Ruikneb davitsvat tavi am gaveshebuli barbarosisdan romelits mkholod da mkholod iaragis enaze laparakobs rusuli andaza aris sila yest umaninada da mteli tavisi arsebobis manzilze ai am doktrinas miqvebian isevi rogorts ekhla aris meore andaze bey swaikh chtoby chuzhi bayalis bey swaikh chtoby chuzhi bayalis da tseme sheni რომ უცხო შენიანი რომ უცხო შეეში. Აი ეს ხდება დღეს უკრაინაში. Საკუთარ თავს ანგრევენ, საკუთარ თავს არბევენ, საკუთარ თავს წვავენ, საკუთარ თავს კლავენ. Იმ ბავშვების უმეტესობა, რომელსაც ჩვენ ეთერებში უყურებთ, არა, რუსები არიან. Აი ვარშავის სადგურში საზღვარზე რო შეკრებილია უამრავი ხალხი, ხო, გაქცე ბილიონზე მეტია გაქცეული უკრაინიდან, ეთნიკური შემადგენლობა რო ნახო, უმეტესობა რუსები იქნებიან.
An ucrainelebi, romelis ar განასხვავებენ თავისთავად რუსებისგან, ისევე როგორც რუსები ar განასხვავებენ თავისთავად ucrainelebi. Amitom amis laparak, es aris absoluturi paradoksi, rats khdeba. Amis tsarmodgena gaugebare, mara es nishnas, ro es katsobrioba amourtsura თავისთავად. Amotsura am katsobriobam თავისთავად, agarts humanizmi, agarts morali, agarts tsesiereba, agarts pativitsema, agarts tanadgoma ar aris. Cinizmia, rats chven gvesmis. 30 წლის განმავლობაში საქართველოს და უკრაინას, ისევე როგორც მოლდოვას, აბა შევი, აბა ნატოში, აბა ნატო, აბა კატო, აბა ნატო, აბა ნატო, აბა აი ნატო, რა, აი ნატო. 20% საქართველოს დაკარგულია და დაანგრეული და მიწასთან გა, მაშინ ნუ ლაპარაკო. Ხო იცი რომ ეს არის წითელ, ხო ცვირწინ უფრეალებ ამ წითელს, ის გეუბნება რომ მე ამას არ მოვითმენ და ხო ყველა მიცით რისი გამკეთებელია. Პირველი ხო არ არის ესა ხო? გაავთოვა თავის დროზე ავღანეთი ხო? რუსეთი არისო? სირიაში რუსეთი არისო? ყაზახეთში ეხლა ხარ რუსეთი არისო? ეს ხო ყველა კარგად უკრაინაში რუსეთი არისო 2014 წელს? რუსეთმა არ მიითვისა ყირიმი? ხო ვიცით რომ ამის გამკეთებელია ხო? და თუ არის ამ კეს გამკეთებელი ქვეყაიდეთ მომიშვილებო რა საჭიროდით ამ ქვეყანას? Dacă რომ იდის განცხადებები რომ ამერიკის შეერთებული შტატები მზად არის რომ ნეიტრალიტეტის ხარი დაუჭიროს უკრაინის და ისევე სხვები ნატო აცხადებს კატო ვატო და ვიცი ყველა მაგას აცხადებს. Კი მაგრამ მანამდე გეკნათ ქვეყაიდეთ მომიშვილებო ეს მიწასთან გასწორებული ქვეყანა რომელი ნატო რომელი ევროკავშირი არც იქ არ მიიღებენ. Არ მიიღებენ ევროკავშირში უკრაინას. Ai ხლა მე ცილს დამწამებ რომ მე ანტი რაღაცა გეუბნებით რომ არ მიიღებენ ამ დაანგრეულ ქვეყანას ამაზე 100 ჯერ უკეთეს მდგომარეობაში იყო უკრაინა ძალიან დიდი პოტენციალის და შესაძლებლობების ქვეყანა და მაშინ არ მიიღეს და ეხლა ეს მიწასთან გასწორებული ქვეყანა სადაც უკვე 8 მილიონამდე დევნილს ელოდებიან მხოლოდ აი უახლოეს პერიოდში 8 მილიონამდე ეს ხო ჩვენ ამას ოფიციალურად აცხადებენ სხვადასხვა თავრობები და ასე შემდეგ ანალიტიკოსები ხო იმ ქვეყანას, იმ დაანგრეულ ქვეყანას ვინმე ნატოში მიიღებს? Ან რაღაც უნდა იმ ნატოში. Მას მერე რაც დაემართა, ხო? Ეს ხო ჭეშმარიტე მე რასაც ვლაპარაკო, ეს ბანალური ისენი, ახო ამას არაფერი ხო განსაკუთრებული ის არ ჭირდება, ხო, მათემატიკა და ის. Ხო, ეს არის რეალობა. თქვენ გესმით რა უბედურე ჩვენ ბოლომდე გააზრებული არა გვაქვს. Თქვენ გესმით რა უბედურება ტრიალებს ახლა უკრაინაში. ხარკოვი აღარ არის. Მთელი რიგი ქალაქები აღარ არის. Agar არის ქალაქები. Ხო? Ეს ადამიანების, ეს რამხელა ტრაგედია, ეს ცოდვა ხო ყველას ერთად გვადევს ჩვენს. Ყველას თემ სოფლიოს ადევს ეს უკრაინის ცოდვა ხო? Და ამის გააზრება და ამ დროს ჩვენ ავზივარ და უყურებთ ამ ბოროტ მოქმედებს, როგორც ცდილობენ რომ იგივე დამართონ საქართველოს, რაც ახლა უკრაინაში ხდება. Ამას ღიად აკეთებენ დაუფარავად. Ეს ფინანსდება ძალიან სერიოზულად. Სხვადასხვა მხრიდან მხარდაჭერა მიდის, აი ჩეკისტები, კაგებისტები, კოფები, მოფები, ვიღაცეები განცხადებებს აკეთებენ საქართველო ზურგში. ჩავრთოთ როგორმე კონფლიქტში. Აბა დავაი აფხაზეთი გამანთავისუფლოთ კაი მომენტ. გონჩარენკო ანცხადებს, ეს არის ისი, რა ქვია, რადის წევრი უკრაინის. Არახამია. Ლანძღავენ და გვაგინებენ რისი გამო, რის გამო, რისი გამკეთებლებიო, რა უნდა გავაკეთოთ, სხვა რასაც ვაკეთებ. Მე ვთქვი უკვე ერთხელ, ნებისმიერი საქართველოს მოქალაქეს გული, სახლი, კარი, ღარი, ღია ყველა უკრაინელისთვის. Აი გავიხდით და ჩავაცრათ. Მაგრამ რა უნდა გავაკეთოთ მეტი? Რა სითხოვენ ჩვენთან? Როგორ დავეხმაროთ, როცა მთელი მსოფლიო ვერ ეხმარება. Ფეხის გადადგმა ვერ გაბედა ბლინკენმა უკრაინის მიწაზე. Ფეხის გადადგმა აქით გადმოიყვანა კულება. Და პოლონეთის საზღვარზე ელაპარაკება. Რატო? იმიტომ მე მესმის მაგის, იმიტომ რომ მაგან იცის ამის უკან რასაფრთხებდა. Მაგას არ უნდა რომ ამის გამო დაზარალდეს ამერიკის შეერთებული შტატები, მისი სამშობლოა, მისი მშობლები, ოჯახი ცხოვრობს. არ უნდა რომ ეს მოხდეს. Არც პოლონელებს უნდა. Polonezii președinte gama vida da tu aravitar tweet-urnaveb sarmiuset aravitari ase vtkvat is aerodromebi gamoqenebuli ar ikneba esa tkva slovaketis prezidenta bulgaretis ruminetis moldovis chinetis qvela ra telma soplio me tkva ertad-erti kveqana ertad-erti kveqana sadats a es ბოროტ მოქმედება ხორციელდება არის საქართველო და ამაში ღებულობენ მონაწილეობას ის ადამიანები ვინც
ვისაც პრეტენზია გააჩნიათ ადამიანის უფლებების დაცვაზე. Თქვენ წარმოგიდგენიათ პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებს სახალხო დამცველი. Პოლიტიკურ განცხადებებს. Პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. Ეს ბოროტმოქმედი ორგანიზაცია, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობა და მის გარშემო შეკრებილები ლელო, მელო, ტრელო, ირჩი, მირჩის უყველანი. ყველა მან ტრენჩიზის. Da, თქვენ არიცით რაც ისამებენ ეგენი სა. Ყველგან სადაც შეუძლიათ მიდის აქიდან კადრები, მიდის აქიდან განცხადებები, რომ საქართველოს თავრობა პუტინის გვერდზეა, საქართველოს თავრობა პუტინს უჭერს ხარ, საქართველოს თავრობა პუტინთან ერთად იბრძვის უკრაინის წინააღმდეგ, ესე იგი ყველანი ჩვენ ვიბრძვით. Იმიტომ რომ ჩვენ თუ ამას ვითმენთ, ესე იგი ჩვენ ციკა ვართ, ხო? Ჩვენ ვართ თურმე უკრაინის წინააღმდეგ. Ელენე ხოშტარია, რომელიც სადაზვერვო სკოლა არ დამთავრებული არის უკრაინის მეგობარი, რომელიც თავის თავს უმტკიცებს ახლა, რომ სადაზვერვო სკოლაში არ უსწავლია, ისე როგორც სააკაშვილი, ბეჟუაშვილი, ის რა ქვია, ეს აჭარელი ის რო არის კიდე ერთი. Და ასე შემდეგ, ალასანიაზე ხო აღარ ლაპარაკობ, ხო? Ეს ხო ნათელია, ნაყოფია ახლა ის RGS, ისიც იქიდან არის. Რუსეთის სადაზვერვო სკოლის პირდაპირ გამზდელები, ამზდელები ახორციელებენ საქართველოში ანტისახელმწიფო ქმედებებს და ამის იქით რაღა უნდა იყოს რა. Და თქვენ მეკითხებით უკრაინაზე რა. Ჩვენ თავს მივხედავთ. Ჩვენ უკრაინას ვერ უშველით, ამერიკის შეერთებული შტატები და ნატო ვერ შველის უკრაინას, ვერაფერს ვერ შველის. Ვერა, აი უყურებენ, როგორ არბევენ, ანგრევენ, წვავენ და კლავენ და ხოცავენ და ნუ ვერაფერს ვერ აკეთებენ. Abrato, albat obiecturi მიზეზების გამო, თუმცა ჩემთვის gaugebaria ვის რა თუნდა. Ესე იგი რა არის, რა ხან იმ ფურცელზე, სადაც ნატოს 26 ქვეყანას აქვს ხელი მოწერილი, უკრაინელებს ხელი მოწერილი არ აქვს, ამიტომ დაინგრენ და დაიწვან. Ეს არის პრინციპი ადამიანურობის, სამართლიანობის, ერთმანეთის თანამშრომლობის. Ესე იგი ხელი უნდა მომწონდეს მოწერილი ფურცელზე, ხო? Თუ არ მაქვს ამ ფურცელზე ხელი მოწერილი, მაშინ დაინგრენ და დაიწვან რა. Აი ეგ არის რეალობა დღევანდელი. Am realizat toate lucrurile care au sorut, ce nu pierdem nici măcar, ce nu avem cina haze, cina haze vor tăia în saptris, cina haze.